გამოშვებას უცხოეთიდან მიღებული ინფორმაციით განვაგრძოთ, სირიის რეჟიმი კიდევ უფრო დასუსტდება. საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრის ვარაუდით, ბაშარ, ასადს გარემოცვის წევრები უღალატებენ. ლორენ, ფაბიუსმა, დევნილთა მდგომარეობის შესახებაც ისაუბრა. დამასკოსა და ალეპოში მიმდინარე ბრძოლების გამო სირიის მეზობელ სახელმწიფოებში დევნილთა ნაკადი მატულობს. ტოლვილების მდგომარეობას გაერო უკიდურესად მძიმეს უწოდებს. უახლოეს დღეებში ასადს გარემოცვის წევრები უღალატებენ და სირიის მთავრობას უფრო მეტი ადამიანი გაექცევა. ეს განცხადება ლიბანში საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა გააკეთა. ლორენ ფაბიუსი საერთაშორისო საზოგადოება სირიელი დევნილების დახმარებისკენ მოუწოდებს. ხალატი აქამდეც იყო და მომავალშიც გაგრძელდება. გენერლები და სხვა ჩინოვნიკები ასადს განუდგნენ. მინდა დავადასტურო, რომ ეს ტალღა გაგრძელდება და ბევრი ადამიანი გაიქცევა. სირიაში განვითარებული მოვლენების გამო დევნილთა რაოდენობა საგრძნობლად გაიზარდა. ტოლილების მდგომარეობა ძალიან მძიმეა. მათ დაბინავება და დახმარება სჭირდებათ. სირიაში ჰუმანიტარული სიტუაციის გაუარესებასთან დაკავშირებით განცხადებას აკეთებენ ჟენევაში, გაერო შტაბ-ბინაში. დევნილთა სააგენტოს მონაცემებით ტოლვილთა რაოდენობა მკვეთრად გაიზარდა. სირიიდან თურქეთში დევნილთა რაოდენობა იზრდება. მარტო ოთხშაბათ საზღვარი 3500 მალ ტოლუნმა გადაკვეთა. აქედან 1700-ი ალეპოდან და აზაზიდანაა. 65000 დევნილი ჯერ კიდევ არ დაურეგისტრირებიათ. გაეროს მონაცემებით სირიიდან 150000 დევნილია რეგისტრირებული. აქედან თურქეს 50000, იორდანიას 27000, ერაყს 23000, ლიბანს კი 14000-მდე დევნილი თავსაფარებს. თავშესაფრის მიღების მიუხედავად, როგორც ჩანს, ჟულიან ასანჟი ბრიტანეთს ვერ დატოვებს. ეკვადორის საელჩოში მყოფ ვიკილიქსის დამფუძნებელს ბრიტანული პოლიცია შენობიდან გამოსვლისთანავე დააკავებს. სამართალდამცველები საელჩოსთან არიან მობილიზებული. თავშესაფრის მინიჭების შემდეგ ბრიტანეთსა და ეკვადორს შორის ურთიერთობა დაიძაბა. ეკვადორის საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებით, ასანჟის დასაკავებლად ბრიტანელები ეკვადორის საელჩოში შეჭრასაც აპირებდნენ. ვიკილიქსის დამფუძნებლის მხარდასაჭერად დღეს ავსტრალიაში ბრიტანეთის საკონსულოსთან საპროტესტო აქცია გაიმართა. Now we've got a brave government actually. ახლა ჩვენს გვერდით მამაცი ქვეყანა დადრა. ველოდებით, რომ სხვა ქვეყნის მთავრობებიც ანალოგიურ ნაბიჯს დადადგამენ. ქვეყნებმა, რომლებმაც არასწორი ნაბიჯი დადადგეს, სასირცხულო ყულფში დაყვეს თავი, მაგრამ ჯერ კიდევ არ არის გვიან. მათ შეუძლიათ ჩვენს გვერდით დადგომა. And so therefore what we need to do is keep Julian Assange. ჩვენი მიზანია ჟულიან ასანჟის საქმის საზოგადოების ყურადღების ცენტრში იყოს. დარწმუნებულები ვართ, რომ არსებობს შანსი ასანჟი ამერიკას გადასცენ მას იქ როგორც ჯაშუს, ან ტერორისტს გაასამართლებენ. ინდოეთის პრემიერ-მინისტრმა მანხომარ სინქმა პარლამენტში გამოსვლისას განაცხადა, რომ ფედერალური მთავრობა ჩრდილო-აღმოსავლეთ რეგიონების მოსახლეობის უსაფრთხოებას უზრუნველყოფს. პარლამენტარები ცრუ ინფორმაციის აკრძალვას ითხოვენ, რაც ჩრდილოეთ რეგიონებიდან მოსახლეობის მასობრივი გაქცევის მიზეზი გახდა. მოსახლეობის შიში ასამის რეგიონში ადგილობრივებსა და მუსლიმებს შორის ბოლო დროის შეტაკებებმა გამოიწვია, რასაც 75 ადამიანი ემსხვერპლა, ხოლო 400-მდე ადამიანმა რეგიონი დატოვა. პარლამენტარები სოციალურ ქსელებს ალადობის მანიპულაციაში ადანაშაულებენ და ხალხს პანიკის შესაჩერებლად მათ შეზღუდვას სთხოვენ. თავრობას ვავალებ იმუშაოს ჩრდილოეთ აღმოსავლეთ ნაწილში მცხოვრებ მოსახლეობასთან, რათა ხალხს უსაფრთხოების შეგრძნება გაუჩნდეს. მათ ისეთივე უფლებები აქვთ, როგორც ინდოეთის დანარჩენ მოსახლეობას. ტექნოლოგიები, რისი საშუალებითაც ჭორები გავრცელდა, უნდა შეიზღუდოს. შესაძლებლობების ფარგლებში ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, თუნდაც ამან საერთაშორისო დონეზე ცუდი შთაბეჭდილება დატოვოს. ქვეყანა ყველაფერზე მაღლა დგას. ჩრდილოეთით მცხოვრები მოსახლეობა უნდა დარწმუნდეს, რომ საშიშროება არ ემუქრება. დაგაბლია იულია ტიმოშენკოს გუნდის წევრი იური ლუცენკო. უკრაინის ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრის სასამართლომ დამნაშავე ცნო და მას 2 წლის თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. დარეჯის ფერი რევოლუციის ერთ-ერთი ორგანიზატორი სუფლებამოსილების ბორტად გამოყენებაში ადანაშაულებენ. ეს განაჩენი უკრაინაში დღევანდელ რეალობას ასახავს. ქვეყანა მაფიის ხელშია. დამაპატიმრეს, მაგრამ რადგანაც არ უნდა დამიჯდეს, ბოლომდე ვიბრძოლებ. დღევანდელი განაჩენი პოლიტიკური დევნის ნათელი მაგალითია. ხელისუფლება ნებისმიერი ოპოზიციური აზრის აღკვეთას ცდილობს, თუმცა ჩვენ დანებებას არ ვაპირებთ. მოსკოვის სასამართლომ ქალთა პანკჯგუფ პუსირაიოტის წევრები დამნაშავე ცნო. მათ ბრალი რელიგიურ სიძულვილზე დაფუძნებულ ხულიგნობაში დასდეს. საქმემ სერიოზული საერთაშორისო რეზონანსი გამოიწვია დღესვე. ქალთა პანკჯგუფის მხარდასაჭერი აქციები მსოფლიოს რამდენიმე ქვეყანაში გაიმართა. მოსკოვში გამართულ აქციას კი ოპოზიციის ლიდერის სერგეი უდალცოვის დაკავება მოჰყვა.
მოსკოვში ფუსი რაიოტის ხმაურიანი სასამართლო მოსმენა დასრულდა. სასამართლო ქალთა პარტჯგუფის სამი წევრი დამნაშავეცნო. რუსეთის პრეზიდენტის ვლადიმერ პუტინის რეჟიმის წინააღმდეგ გამართული წარმოდგენისთვის 22 წლის ნადეჟდა ტოლოკონიკოვას, 24 წლის მარია ალბუხინასა და 30 წლის ეკატერინა სამუცევიჩს სამი წლის თავისუფლების აღკვეთა ემუქრებათ. ტოლოკონიკოვა, სამუცევიჩ и ალიუხინა совершили хулиганство. ფუსი რაიოტის სამმა წევრმა ხულიგნობა ჩაიდინა, მათ საზოგადოებრივი წესრიგი დაარღვიეს, რაც მოქალაქეების ადმი უპატივცემულობაში გამოიხატა. ჯგუფმა წინასწარ დაგეგმა 21 თებერვლის აქცია მოსკოვის მაცხოვრის ეკლესიაში. პანჩ ჯგუფის ვერდიქტმა სერიოზული საერთაშორისო რეზონანსი გამოიწვია. ჯგუფის მხარდამჭერი აქციები დღეს რუსეთისა და მსოფლიოს ათობით ქალაქში, მათ შორის პეტერბურგში, ნიუ-იორკში, ლონდონში, პარიზში, ვილნიუსსა და პრაღაში გაიმართა. პუსი რაიოტის მხარდამჭერი განცხადება მომღერლებმა პოლ მაკარტნი და მადონამაც გააკეთეს. მოსკოვში გამართულ აქციაზე კი რუსი მოჭადრაკე დარი კასპაროვი და ოპოზიციის ლიდერი სერგეი უდალცოვი დააკავეს ანტიკრემლისტური ჯგუფის მხარდაჭერისთვის. დაკავებამდე რამდენიმე წუთით ადრე უდალცოვმა როიტერს მისცა ინტერვიუ. До того момента, как их арестовали, вообще мало интересовался. Пуси райотის ფანი და მათი ხელოვნების მიმდევარი არაზრეს ვიყავი. უბრალოდ ჯგუფის წევრების დაპატიმრებამ დაგვანახა, რომ უდანაშაულო მომღერლების საქმე პოლიტიკურად არის მოტივირებული. ქალთარ პარტჯგუფ პუსი რაიოტის სამი წევრის წინააღმდეგ საქმე თებერვალში აღიძრა. გოგონებმა მაცხოვრის სახელობის ტაძარში პუტინის რეჟიმის წინააღმდეგ წარმოდგენა გამართეს. ქალთარ პარტჯგუფ პუსი რაიოტის სამი წევრის წინააღმდეგ საქმე თებერვალში აღიძრა. გოგონებმა მაცხოვრის სახელობის ტაძარში პუტინის რეჟიმის წინააღმდეგ წარმოდგენა გამართეს. ჯგუფის წევრები წარმოდგენას პანტლოცვას უწოდებენ და ტექსში ხვთვის მშობლისადმი მიმართვა სიტყვებით პუტინი განდევნემ. სამხრეთ აფრიკის რესპუბლიკაში პლატინის მაღაროს მუშებისა და პოლიციელების შეტაკებას 30 ადამიანი ემსხვერპლა. თვითმხილველების ცნობით ჯოხებითა და მაჩეტეებით შეარაღებულ მუშებს პოლიციამ ცეცხლი გაუხსნა. პოლიციის ცნობით რადიკალურ მაღაროს მუშების ასოციაციის ლიდერებთან მოლაპარაკება ჩავარდა, რამაც პოლიცია აიძულა საპროტესტო აქცია დაეშალა. პროტესტი უკვე რამდენიმე დღეა მიმდინარეობს. სამი დღის წინ შეტაკებას ორი პოლიციელი, სამი მუშა და სამი დაუდგენელი პირი ემსხვერპლა. 3000-მდე მუშა აქციაზე ხელფასის მომატებას ითხოვს. ბონმინის მაღაროში ვითარების ესკალაციაში ორი პროფკავშირი ერთმანეთს ძალადაშაულებს. თქვენ ტრამპირებული ხართ, ასე ეწოდება ახალ დოკუმენტურ ფილმს ბიზნესმენ დონალდ ტრამპის მიერ შოტლანდიაში განხორციელებულ ეგრესოდებულ აბერდინშაიერის დეველოპერული პროექტის შესახებ. ბულდოზერები, რომლებიც ადგილობრივ ეკოსისტემას ანადგურებენ, უწყლოდ დარჩენილი და საცხოვრებელი ადგილიდან გამოძევებული ადგილობრივი მოსახლეობა, რომელიც მიწების გაყიდვას აპროტესტებს. ტრამპის ორგანიზაციის პერსონალის ძალადობა ადგილობრივებზე და პოლიცია, რომელიც ტრამპს იცავს. დოკუმენტური ფილმის პრემიერა ამერიკაში აგვისტოს ბოლოს იგეგმება. And I was very struck by the coverage and ყველაზე მეტად ადგილობრივ გაზეთებში ამ პროექტის ქებამ დამზაფრა. ფანტასტიკური პროექტია და სამუშაო ადგილები გაჩნდებაო. ვინმე მიფიქრა ეკოლოგიურ ზიანზე, არავის ადარდებს დაცული მიწების გაყიდვა და ის რომ მიუხედავად ყველაფერ ამისა მთავრობამ ტრამპს მწვანე შუქი აუნთო. ყველაფერი ეს გამოძიება საჭიროებს.